Dacot Agnisim Bragashi, Dasulda, Grigori Karasinisa, da Zura Babashidis, Shekhodram, da Transporte, Vajroba, Humanitarul, da Kulturul, Sagit, Hebesiko, Temebirom, Lebis, Dresm, Hareba, Ganehile, Shagasaran, Promesiko, Consultatsebis, Morigi Roundi, Piruali, Shekhodram, Ramdeni Metwistin, Geneva, Shigai, Martechon, Achla, Sakartos, Premier Ministri, Sarmomad Geneli, Rusetan, Urtierto, Bisakit, Hebesi, Zura Babashid, Bragidan, Teleponi, Chagorto, Babatno, Zura, Mogesan, Lebit. Zogadi temebi meuqe chamotvale, magram ikneba upro konkretulad gvitkhrat, ra sakitkhebze isaobret dges Grigori Karasintan. Ну ჩვენ ესე იგი ამ შეხვედრაზე რომელმაც საკმაოდ საქმიან და კონსტრუქციულ ვითარებაში ჩაიარა განვიხილეთ ის სფეროები რომლებიც პირველ შეხვედრაზე გასული წლის დეკემბერში მოვნიშნეთ განსახილველი საკითხების სახით. Კერძოდ აღვნიშნეთ რომ სავაჭრო ურთიერთობების განხრით გადაიდგა პრაქტიკული ნაბიჯები ბოლო ხანს რამაც ხელი უნდა შეუწყოს ქართული ექსპორტის განახლებას რუსულ ბაზარზე. Paralelურად მიმდინარეობს მუშაობა სატრანსპორტო კავშირების აღდგენის მიზნით, კერძოდ რეგულარული საავიაციო რეისების, ასევე სატვირთო საავტომობილო მიმოსვლის განახლების თვალსაზრისით. Აღინიშნა, რომ რუსეთის მხარე ამ ეტაპზე განიხილავს საკითხს არსებული სავიზო რეჟიმის შემსუბუქების თაობაზე, რაც ვფიქრობ, რომ საინტერესო საკითხია. ბატონო ზურა, ვადები თუ არის ცნობილი იგივე რეისების აღდგენა სავიზო რეჟიმის გამარტივება? Ვადები კონკრეტულად არ დასახელებულა, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ასე ვთქვათ, ეს ჩვენი მორიგის შემდგომი შეხვედრისათვის უკვე რაღაც კონკრეტული შედეგი უნდა გქონდეს, აი ვთქვათ, ორი თვის შემდეგ შევიკრიბებით ჩვენ. Ასევე ჩვენი დიალოგის ფარგლებში თანამშრომლობის ახალ სფეროებად მომნიშნეთ დამატებით მეცნიერება და ჯანდაცვა. Შემხვედრის ცვლილებისას ხაზგასმით აღნიშნეთ ჟენევაში მიმდინარე საერთაშორისო დისკუსიების მნიშვნელობა და მისი შემდგომი გაგრძელების აუცილებლობა საერთაშორისო შეთანხმებულ ფორმატში, როგორც გითხარით, მომდევნო შენი შეხვედრა სადღაც ორი თვის შემდეგ გაიმართება. თქვენ წინა შეხვედრის დროს ამბობდით, რომ ეს იყო მაინც უფრო ტექნიკური ხასიათის შეხვედრა და აუდიენცია, მაინც დღეს რითი გასხოვდებოდა მეორე აუდიენცია მოლაპარაკებათა პირველი რაუნდისგან? თქვენ კმაყოფილი ხართ ამ შეხვედრით, რამდენ პროდუქტიული იყო და კონკრეტული შეთანხმებებით დასრულდა ის? იცით რა, ჩვენ ქართული მხარის ინიციატივა, საქართველოს პრემიერ მინისტრის ინიციატივა, უპირველეს ყოვლისა ვფიქრობ, რომ გარკვეული შედეგები ნამდვილად უკვე გამოიღო. ეს გახლავთ კერძოდ ის, რომ აი სავაჭრო ურთიერთობების სფეროში არსებობს რაღაც ასე ვთქვათ პროგრესი. მოგეხსენებათ, ამ დღეებში საქართველოში იმყოფებოდა ექსპერტთა ჯგუფი, რომელთა ვიზიტმა ხელი უნდა შეუწყოს ქართული ღვინისა და მინერალური წყლების დაბრუნებას რუსულ ბაზარზე. ანალოგიური ნაბიჯები გადაიტმება იმისათვის, რათა აგრარული პროდუქტები დაბრუნდეს ასევე რუსულ ბაზარზე. Უნდა გაიხსნას აუცილებლად საავტომობილო სატრანსპორტო კავშირები, რათა ეს პროდუქცია ჩვენ უფრო იოლად ასე ვთქვათ გადავიტანოთ რუსულ ბაზარზე. აი ვიმეორებ, სავიზო რეჟიმი მე ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია. Ну ჩვენი მხრიდან სავიზო რეჟიმი პრაქტიკულად არ არსებობს, რუსეთის მხრიდან ძალიან ისეთი მკაცრი რეჟიმია და ეხლა საუბარია იმაზე, რომ უნდა დაიწყოს ამ რეჟიმის გამარტივება, შემსუბუქება. ფიქრობ, რომ აი ორი თვის ყოლობაზე ეს საკმაოდ ასე ვთქვათ ხელშესახები შედეგებია. თუმცა ვიმეორებ, ჩვენ ამას თავიდანაც ვამბობდით, რომ რაღაც განსაკუთრებული ილუზიები, მოლოდინები ჩვენ უნდა არ უნდა შევიქმნათ იმის თაობაზე, რომ რაღაც ძალიან დიდი გარღვევები მოხდება სტრაფად და ვთქვათ განსაკუთრებით იმ თემებთან მიმართებაში, რომლებიც ჩვენ განსაკუთრებით გვაწუხებს. ეს მე აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი მახვედრობა. იყო დღეს ამ თემაზე მსჯელობა, ბატონო ზურაბ, შეხვედრაზე ოკუპირებულ რეგიონებს გულისხმობ? რაღაც გავყრით შევეხეთ, მაგრამ ჩვენ თავიდან შევთანხმდით, რომ ჩვენ დასაწყისში საწყით ეტაპზე იმ თემებზე საუბრობთ, რომლებიც აი ამ ეგრეთ წოდებულ წითელ ხაზებთან არ არის შეხებაში. წითელ ხაზებად მე ჩვენი მხრიდან გულისხმობ იმას, რომ ჩვენ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას არანაირად არ განიხილავთ.
განსახილველ პრობლემათა შორის, არც ჩვენს თავისუფალ არჩევანს საერთაშორისო საქმეებში. Ну, ასევე, ну, მოგეხსენებათ, რომ რუსეთიც არაპირებს გადახედოს თავისი პოზიცია აი სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. რაც შეეხება სხვა თემებს, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, რაიმე პირობები თუ იყო დაყენებული რუსული მხრიდან? არა, არანაირი პირობები არ არის ნამდვილად დაყენებული. ეს ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის განცდა, რომ ჩვენ რაღაც გარიგებაზე მივდივართ, რაღაცას ვთმობთ, ნამდვილად არ შეესაბამება რეალობას. აი ეს ნაბიჯები, რაც მე თქვენ უკვე ასე ვთქვათ მოგახსენეთ, სავაჭრო ურთიერთობები, ტრანსპორტი, ну, სავიზო რეჟიმი, რომელიც იწყებს ასე ვთქვათ გამარტივებას, ეს ხდება ასე ვთქვათ აი ამ რეჟიმში მოლაპარაკების შედეგად. მაგრამ როგორ ფიქრობთ, თქვენ ვადებზე თქვით, რომ ჯერ დაზუსტებული არ არის, მაგრამ როგორ ფიქრობთ, ეს იქნება ძალიან ხანგრძლივი პროცედურა თუ არც თუ ისე შორეული პერსპექტივა არ არის იგივე სავიზო რეჟიმის გამარტივება და რეგულარული რეისების დაწყება? ჩვენი პროდუქცია რუსულ ბაზარზე დაბრუნდება სადღაც გვიან შემოდგომაზე ან ზაფხულის ასე ვთქვათ დასაწყისში. მე ფიქრობ, რომ ну визептан დაკავშირებითაც სადღაც უახლოეს თვეებში რაღაც შედეგი იქნება. არ არის საუბარი იმაზე, რომ ძალიანაც მოიხსნას სავიზო რეჟიმი. არა, საუბარია გამარტივებაზე. გარკვეული კატეგორიებისათვის მოქალაქეთა. და ბოლოს შეკითხვა, ბატონო ზურაბ, თქვენ ახსენეთ, რომ ორ თვეში არის შემდგომი შეხვედრა დანიშნული. ადგილი თუ არის უკვე ცნობილი შეთანხმდით ტერიტორიაზე? ალბათ ისევ პრაღაში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ. ზურაბ აბაშიძე, საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში, საუბრობდა სატელეფონო ჩართვით პრაღიდან.